მეტად ზედიზედური ტურია, ჟურის ყველაზე მაღალი შეფასება მაქვს. ეს იყო ის წუთები, როცა ვიყავი უბედნიერი, მართლა გამახსენდა ის სიხარული, რაც იურმალაში განვიცადე, როცა მიწერდნენ მაღალ კლუბში. აძილაცეთ. რატი წავიდა საერთაშორისო კონკურსზე თურქეთში? Da, erti. Dam tova. Esa. Esa. Shalo khoda khoda ara. E. Ek or sa. Gigi shen pirda ro rati ro chamova, unda iseti tseko unda davakhodrot ro shokshi chavagdato da meutkhari kaidgo da anu am motivit es sami dghe me da gigi virepetitsia. Kho gakhchebot da. Chemi dagdebodi ki ara. ჩვენ უნდა ვიცეკოთ პასო. აი ნახე. ტი. აი ეს უნდა ხო? კამერა. მე მინდა რომ ტურიდან ტურამდე გავიზარდო. ანუ თუ წინა იყო კარგი, ჩემი ეხლა მინდა რომ იყოს უკეთესი. მოგიწოდებთ ყველას, მთელ საქართველოს, რომ თუ მოგეწონათ ჩვენი წინა ცეკვა, თუ გულშემატკივრობთ ჩვენს წყვილს, აუცილებლად გამოგვიგზავნეთ მხოლოდ და მხოლოდ ერთი SMS-ი 95 112-ზე. თქვენი იმედი მაქვს.